ეკნოპარკში ფაქტოქსის ფარგლებში გამართა შეხვედრა თემაზე თუ როგორ მოგავითანოთ ჩვენი პროდუქტი გლობალურ ბაზარზე ლევონ მელაშვილი მოიწვია სტაბისტოლოგი გმადლობთ ინიციატივასა თქვენილო შეტყობინებით დიდი მადლობა თქვენი მას განათლება გერმანიაში აქვს მიღებული არის ვექტორი და ასევე ატარებს კონსულტაციებს და სესიებს საერთაშორისო ელექტრონული ვაჭრობასთან დაკავშირებით და ჩვენს სტარტაპერებ ამ მიიღეს ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნა რომელსაც სამომავლოთ გამოიყენებენ საერთაშორისო გაყიდვების დასაწყებად მოგესალმებით არხზე ეცითო ჯორჯია და მინდა დღეს ვისაუბროთ ციფრულ პროდუქტზე ა მინდოდა მეთქვა მოგესალმებით მეგობრებო თქო და მართალიც ვიქნებოდი იმიტომ რომ ნამდვილად თითო ჩვენს ჩვენი არქის მაყურებელსა და მომსმენელს მეგობრად ვთვლი და ვფიქრობ რომ ჩვენ ერთად ვაკეთებთ ძალიან დიდ საქმეს საქართველოსთვის. ა ქართული პროდუქციის ექსპორტისათვის. ა დღესაც ჩვენი მთავარი თემა არის ციფრული პროდუქტი. ამ შეხებ უკვე ჩავწერეთ ერთი ვიდეო თუმცა ამ ვიდეოში პრაქტიკული მაგალითები მინდა მოგიყванოთ და გაჩვენოთ ქართული რეალობიდან. ვფიქრობ რომ ეს უფრო დამატებითი мотиваცია იქნება ძალიან სტარტაპერისთვის, ადამიანისთვის, რომელიც ეხლა იცხებს მუშაობას, ეციზე ან დაფიქრობს, დაიცხოს თუ არ დაიცხოს მუშაობა. და ფიქრობ ეს გარკვეულწოდת მოტივაცია იქნება თითოეული მადგენისთვის. პირველ რიგში ორი თხით მოგახსენოთ რა არის ციფრული პროდუქტი. ძალიან მარტივად, ციფრული პროდუქტი ეს არის პროდუქტი, რომელიც არის ციფრული, ანუ ელექტრონული პროდუქტი. პროდუქტი, რომელიც ხელშესახები არ არის, თუმცა შეიძლება მგადაგზავნილ იქნა იქნას არა ფიზიკურად ხელშესახებად, არამედ მგადაგზავნილ იქნას კომპიუტერით, შეიძლება იყოს დიზაინი და შეიძლება იყოს მოქაფი ეგრეთ წოდებული, თუნდაც ელექტრონული წიგნი ყოველასათვის ცნობილი. ამ მინდა თქვა, შეიძლება ერთი ტენდენცია აღვნიშნო. საერთოდ ადრე მომსახურებას პროდუქტად საერთოდ არ თვლიდნენ. შემდგომში მიღვენო მომსახურება უფრო ძვირადღირებული და უფრო მომგებიანი პროდუქტი იყო ვიდრე რეალური პროდუქტი. დღეისათვის ტრენდი იცვლება და უკვე მომსახურებაზე უფრო ძვირადღირებული და თანამედროვე მომავლის პროდუქტი მეშევით ხოტი ხდება ციფრული პროდუქტი. ანუ ვიზუალი design-ი რეალურად ეს UDDES-ი ნიშნულობის პროდუქტია და ვიტყოდი რომ უფრო ზვირადღირებულიtilde რეალური პროდუქტია აა, ნაუ ტოპლის ნეონობის პროდუქტები ფიქრობ, რომ ძალიან ზვირი ზერმედათ არღვის, მაგრამ დიზაინში ხალხი უზარმაზარ თანხას იხდის და ესეთი პროდუქტი რაც თავარია მარტივად იქმნება, შესაძლებელი არის შექმნა, ამას არ ჭირდება არ ტრანსპორტირება, არც პრობლემები გვაქვს იქ რომ პოსტამ არ ჩაიტანა, იქ რომ გადაზიდვა ზვირი ღირს და უამრავი გზაში სადღაც გაიბნა, ის სახელი არასწორად იყოს ის სხვა რამე ეგონა. მოკლედ, უამრავი პრობლემა, რაც რეალურად ციფრულ პროდუქტთან საერთოდ ახლოსაც არ არის. ციფრული პროდუქტი იქმნება ელექტრონულად იგზავნება ჩვეულებრივად მეილით სახით და იქ ისმება წერტილი. რაც შეეხება ფრილანსერულ პლატფორმებზე უამრავი ადამიანი მუშაობს ზუსტად ციფრული პროდუქტის შექმნაზე და ეს საკმაოდ თანამედროვე ტრენდია და საერთოდ არ ჭირდება ამას არტ საზურები, არტს ნიშნულობა თქვენ საქართველოსი ხართ, ამერიკაში ნიუ-იორკში თუ მანჰეტენზე, სადღაც გერმანიაში, ბერლინში ნიშნულობა არ აქვს. აა მოდით ნახოთ ქართული წარმატებული მაგალითები ადამიანები რომლებიც ქმნიან ციფრულ პროდუქტებს რა ქნიან ისინი და როგორ გამოიყურება ჩვენ ამას ერთხელ ვისაუბრეთ მაგრამ ახლა უფრო მოდით კარგად თვითონ ეს თქვათ გავიაროთ სხვა შორის ეს ცოტა მოტივაცია მომცა ერთერთმა წარმატებულან კომპანია საქართველოს აურჩიოთ აქ პირველ რიგში აა ესე იგი წარმომადგენლობა კომპანიამ, რომელიც ქმნის ციფრულ პროდუქტებს და რომ დავხედე მის გაყიდვებს, ну, მიფიქრე რომ საინტერესო იქნებოდა ეს სხვა ადამიანებისთვისაც, რომ გაგვეზიარებინა თვითონ ეს თქვა ეს მიმართულება. აი, ნახე წაა წვი კომპანიას Hisari DS თუ არ ვწდები, ესე ქვია. აა ბათუმიდან არის ეს ჯგუფი, ვფიქრობ რომ ჯგუფია, შეიძლება ერთი ადამიანიც არის დეტალბოთოვით, ერთი ადამიანი ქニス. Ну, სხვადასხვა ვარიანტებიც მე ვნახე რომ თქვენ წარგიდგინოთ. Hisari ციფრული არის ეს პროდუქტი, იქ ეს არის ეგრეთ წოდებული მოქაფი თუ არ ვწდები, ფაპი არის ჩეულებრივი ფოტოგრაფირებაში, ვინც მინიმალურად მაინც ერკევა, ისთვის ეს ნაცნობი იქნება. ბათუმიდან არიან ეს ადამიანები. 12303 წარმატებული წელი, 2308 საუკეთესო შეფასება. ძალიან კარგი ვარიანტი არის და ყველაზე მეტად რითიც, რითიც, რითიც მხიბლავს მე, მაინც ეკონომისტი ვარ. ანუ რითიც მხიბლავს თვითონ ეს მიმართულება. ეს გახლავთ რომ პასიური შემოსავლია, ანუ რეალურად ატვირთეთ და მორჩა. ის ჩამოტვირთაოს თანხას გირიცხავთ. ანუ თქვენი ჩარ უattro თავის ტკივილი არ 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 ჭირდებათ ერთხელ ატვირთავთ კი იმ პროდუქტი შექმნა ჭირდება მუშაობა და შემდგომში უკვე მის ციფრულად ჩამოიწერება რამ განაპირობა ამ ადამიანის არმატება აი 290 პროდუქტი პირველ რიგში აშკარად შრომა არის ჩადებული და არავინ არი ფიქროს რომ ਈ-კომერშში მით უმეტეს არ ხდება ესე როგორიათ რო უsetCთ აცდებიან და უsetCთ დიდი თანხის შემოსვლა ესეთი რამე აქ არ არის აქ არის საკმაოდ დიდი შრომა ჩადებული თუმცა ეს შრომა ფასდება და ძალიან მაგრადაც ფასდება აი ეს ადამიანი არის მაგალითი 12303-ის ეილი ტიტული პროდუქტი 6 12 18 დოლარის ფაკლებში 6 დოლარზე ნაკლებად მე მგონი საერთოდ ვერ ნახი ამ ადამიანის პროდუქტი ნუ რა თანხა შემოუდა ამ ადამიანს ძალიან კარგად وي გამოსათვლელია 12303 შეიძლება გამრავლდეს მინიმალურ ღირებულებაზე ნუ ეს ყველაზე ისეთ შემთხვევაში ესე ვთქვა თუმცა შрома ჩადებულია და მართლაც ფასდება ესეთი შрома და ფასდება მართლაც თავარია ღირსეულად ისე ღირსეულად როგორც თქვენი შომის ფასი რეალურად არის საერთაშორისო ბაზარზე აი ბათუმიდან არის ადამიანი 2015 წლიდან დაიწყო თუმცა არ ჩათვალოთ რომ ეს 2015 წლიდან რეალურად 4 წელიწადია მუშაობს შეიძლება ადამიანმა 1 წლიციდან დაიწყო მუშაობა. ჩემი მაღაზიები ეგრევე დარეგისტრირებული იყო როდის, თუმცა ბოლო წლებში მქონდა დაწყებული მუშაობა. აქთან გამვდინარე. არავინ არ იცის, ეს რა პერიოდის გამოლობაში არის გამომშოვებელი, თუმცა საერთო ჯამში დღეში მდგომარეობის დარწმუნებული ვარ, რომ მინიმუმ 10+ პროდუქტი დღეში ჩვეულებრივად იყიდება. რა ხდება ციფრული პროდუქტის შემთხვევაში. ადამიანი შეйдენს თქვენ პროდუქციას, აი შევალ და გადაიხდის თანხას. აი virtual-ი გაქვთ თქვენ სადღა სერვერზე ძალიან მარტივი არის და აჭერ ჩამოტურთავთ. თქვენ თანხა ჩაგერიცხათ. მორჩა. ძალიან მარტივად თქვენგან დამოუკიდებლად სისტემა მუშაობს. სისტემა უბრალოდ ჯერდება, აწყობა და უპირველეს შემთხვევაში ჯერდება სისტემას გარკვევა, სისტემაში გარკვევა. ანუ რამგანაピრობ ამ ადამიანს წარმატება. პირველ რიგში ძალიან კარგი SEO-ა გაკეთებული. ნუ შეთქმები არის რააცები დაშვეული. მე მაიც თქვენ ხოლმე და ასე რა. საერთო ჯამში მაინ ძალიან კარგი, გაკეთებული აშკარად კიორდებზეც ნამუშევარია, თვითონში იქენ როდესაც გავხედა ტეგების წესით გასწორادات უნდა კონდეს გაკეთებული, საერთო თითოეულ განცხადება და SEO გაკეთებულია, გოპტიმიზირება, მთელი მაღაზიის გაკეთებული აქვს. სხვა სხვა პროგრამებში აქვს აშკარად SEO-ს ხრინ ნამუშევარი, აი ეს განაპირობებს თვითონ ეს თქვა წარმატებას. შეიძლება უბრალოდ ატვირთოთ, უბრალოდ ატვირთავთ დიდი ალბათობით არაფერს ვერ გააკეთებთ. თავარია, სწორად ატვირთოთ, სწორად განათავსოთ და ჩვენს მონაცემებს ყოველთვის ჩვენ როცა ხვდით მაღაზიებს და უქნით ცხვებს, შეკვეთით, ყოველთვის პირველი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ოპტიმიზირება მაღაზიის. ეს არის ნომერ პირველი წარმატების, ესე თქვათ, გასაღები ფორმულა. რა შეგვიძლია ესე თქვათ, რომ დავარქვათ. არ ჩათვალოთ, რომ ის არის ერთ-ერთი არც ვიცი სწორად გამოთქვა თუ არა, ის არის ალბათ სწორი იქნება. ერთი ერთი კომპანია, რომელიც რაღაცა მოხდა, გავარდა, ერთი და მეტი არაფერი ესე თქვათ. აი აქ მე მინდა გაჩვენოთ ასე ქართული მაღაზიები, სხვადასხვა ქართული მაღაზიები, ეს უცხოურებია შედარებით, წავაწყდნი, აი საქართველო არის თვითონ ესე ვთქვათ, 2019 წელს დარეგისტრირებული მაღაზია. ანუ ერთი წელია, არ ვიცი, შეიძლება რამდენიმე თვის წინაც დაარეგისტრირამ ადამიანმა მაღაზია, 511 სეილი საქართველო დესთინი, არის თვითონ ეს გოგონა, რომელიც თვითონ და გააკეთა ეს მაღაზია. ციფრული პროდუქტი ეს არის, ეგრეთ წოდებული print art-ი არის თუ არ ცდები. ნუ შექმნა ჭირდება მუშაობა საერთო ჯამში, თუმცა რეალურად ფასდება შრომა, თავი ეს არის. ყოველდღე მეტად რაც არ არის სასიამოვნო ქართულ ბაზარზე ხშირი შემთხვევა შეიძლება ადამიანმა იშრომოს, იწვალოს 4 წელი, ყაროს შრომა, თანხა განანთლებაში, თუმცა შედეგი ვერ მიიღოს. აი, აქ რეალურად შრომა, რეალურად ფასდება. აი ეს ეს ახები შრომა არის თვითონ და ნუ აი 31 თვითონ განცხადება. მან რო განათავსოს ეხლა რეალურად რა ჩვენ რჩევებს დაუჯეროს, ჩვენს არხზე რო შემოვიდეს და ნახოს რო აი მინიმუმ 100+ი განცხადება უნდა დადოს ციფრული პროდუქტის შემთხვევაში 300+ით შეიძლება, თავისი დრო გამოყოს დარწმუნებული ვარ რომ ისი გაყიდვები ძალიან გაიზარდება. ნუ უკა კაუერია კლიას SEO-ს კარგად გაკეთებული არ აქვს. ნუ თუმცა საერთო ჯამში მაინც მუშაობ, მუშაობს, მუშაობს SVG ფაილები არის თვითონ ესე ვთქვა, სამუშეوارი ნამდულად აქვს. მოკლედ, წარმატ ვი ძალიან ჩეულებრი ესე ვთქვა თაგავთ მაგალითი მცირე დროში ბოლოს მოახერხა ну რა ვიცი ალბათ 1000 დოლარის აღება ну მინიუმ ყოველ შემთხვევაში 1000 ამ დეც რაღაცა პერიოდში ა ისევე ის არის დაუბრუნდი თვითონ ესე ვთქვა თუმცა შეგვიძლია რომ სხვადასხვა მაღაზიებიც განვიხილოთ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში აა სხვა მაგალითები საკმაოდ ბევრი გვაქვს ჩვენ მცირედი არ არის აი ეს მია კიდევ მომეწონა ერთი მაღაზია მია ჰობის არტი თვითონ ესე ვთქვა 2019 წელსაც აღარ არის რეგისტრირებული შეიძლება სუ რამდენიმე დღის ან თვითს დარეგისტრირებული არის მაღაზია უკვე ხუთი სეილი აქვს სხვა შორის ეს ძალიან კარგი შრომა არის შეგიძლიათ რომ სურათი ერთი პროგრამები არის ვიცი ეს პროგრამები სურათს აიღებთ და შეიძლება შილუსტაციას გააკეთებს ან გააკეთებს თვითონ აი დახატავს ესე ვთქვა თვითონ pancrete nachatis stilში გადაიყვანს. ანუ ეს ყველაფერი კეთდება ავტომატურად. რამდენიმე დაკლიკება, თუნდაც საერთო ჯამში რამდენიმე დაკლიკება თქვა და 10$, 15$ ამ კლიკში ზოგჯერ ძალიან შეულებლივად ይხდება. Ну, თუმცა ფასიდან გამომდინარე, მე მგონი ეს ადამიანი خیلی chromospherics, რაც ძალიან დაਸაფასებელია და რეალურად ძალიან კარგი დასაწყისია ჩემIAS-ს. ქართული პროდუქტი ასევე, ასევე, აი თბილისი, Georgia 60 გაყიდვა მანდალა. Ну, ეს მანდალას თვითონ ის აი თურქეის ზეების სქემა არის. აი ძალიან კარგად იყიდება საכרგავი სქემები. ძალიან კარგად იყიდება თვითონ ინსტრუქციები, როგორ ააწყოთ ნაძვის ხე. აი შობაზე ეგენი იყიდება და იყიდება. ძალიან ნაკლებად შეიძლება რომ მანქევია ყოვი ყველა ადამიანი აკეთებს თავისი ხელთ ინსტრუქციის მიხედვით თვითონ ნაძვის ხებს, თუმცა რეალურად მოთხოვნა აი ესეთ პროდუქტზე, ციფრულ პროდუქტზე არის და რაც დრო გადის, მით უფრო მეტად იზრდება. აი კიდევ ერთი 2327 სეილი fingerprint 3G ну, რა თქმა ა კომპანია, სიმართლე გითხრა, ну, მე გონი პრინტ арт, ну, მე გონი არა პრინტ არტის მიმართულება არის, თუმცა კონკრეტულად, ну, რა პროდუქტებია არის, აი ესეთი ზოგადი პროდუქტებია, ეს პროდუქტები არ ცheliთ არის გაკეთებული, აღებული, ეს ჩემი საქმე არ არის და მე გიფიქრო, პარც არავის საქმე არ არის, თავი არის რომ პროდუქცია იყიდება, და პროდუქცია ნორმალურად იყიდება. და პავორიტებში 557 ადამიანს აქვს დადებული თვითონ ეს თქვა ეს პროდუქტი და მინდა ერთხელაცაც აღვნიშნოთ რომ ეს პროდუქტ ქართული მაგალითები რაც უცებ ახლა გადავხედე და ესე თქვა თვითონვე. ცალკე არის უამრავი სხვადასხვა მაღაზია, აი მაგალითად საკმაოდ წარმატებული 2018 წელს რეგისტრირებული Mood Mockup Studio, ანუ რომლებიც ადამიანები რომელსკვნიან mockups 5296-ის ელიათ ჩეულებრივია და ყველაზე კარგი არის რომ ანუ ფასებიც ახლა ფასდაკლებ აქვს თორე 6 დოლარი ღირდა ჩეულებრიवत მაღაზიაში მათი პროდუქტი That's... ძალიან კარგი მაგალითია დღესაც თუ მათი გაყიდები ყოველდღურად აშკარა ძალიან მაგალი იქნება ათეულობით პროდუქტი იქნება გაყიდული და რაც თავორია პროდუქტი დევს ვისაც უნდა ჩამოიტვირთება ამას არ ჭირდება არც დიდი კაპიტალი, ნუ თავორი კაპიტალი არ თქვენი შრომა და განხორციელება თვითონ ეს თქვა პრო პროექტის. ნუ განახორციელოთ და გააკეთოთ. ბოლოში ციფრულ პროდუქტისგან განსხვავებით კიდევ ერთ კომპანიას წავა თუ სხვა შორის ადრე როცა ვეძებდი ესეთი პროდუქტი არ იყო ამოვარდნილი. აი მე მგონი თვის მოიტოვე და აი წავა წყდი ეს არაციფრული პროდუქტის არამედ რეალური მაღაზიის ეს თქვათ ვარიანტი. ეს არის 2018 წელს რეგისტრირებული, ფიქრობ რომ 베이비 ალისამ, სავარაუდოთ. აი ეს გოგონა არის ფლობელი თვითონ მაღაზიის. აქ ყველაზე საინტერესო არის ციფრები, მაჩვენებლები 2018 წელს რეგისტრირებული 1625 გაყიდვით. რაც და ფასები სხვა ქორვის და ნამდვილად არის დაბალი ფასები პირდაპირ შემილია თქვა ეს თქვა და ფასდაკლებები არის თორი 50 დოლარზე 40-დან 50 დოლარამდე ღირდა თითოული პროდუქტის საერთოდ მაღაზიაში ძალიან კარგი, მაჩვენებელი თვითონ ეს თქვათ, აი შეიძლება ხალაკეთი პროდუქティც იყოს, არავინ არ გთხოთ თქვათ 100% რამდენიმე ჩეულებრივი პროდუქティს რომ შეიძლება პაროს ამაზე, არავინ არ ატეხავს დიდანბავს, ნუ მთავარია უბრალოდ ეს თქვათ, ძირითადი ხასი იყოს, აუცილებლად ჰენდმეიტი, თუ სრულად ჰენდმეიტი იქნება, ძალიან კარგი იქნება და ძალიან კარგი მაჩვენებელი 1625 გაყიდვით 2018 წელს რეგისტრირებული, შეიძლება 2018 წლის, რა ვიცი, ბოლოში დეკემბერსც იყოს ეს მაღაზია რეგისტრირებული და სულ შეიძლება ერთი წელიწადი არის გასული და მიღებული აქვს ადამიანს та 625 целі, რაც ძალიან კარгіє. Перволчі рам ганапіроба амагазис зарматеба. Ме перволчі хвдеба, თვითон ципри 399 продуктис ертеулі, რაც ძალიან нішнолованія. А, шемдгомші ачаритан ари თვითон ецквате есгогона, а, ан дгуфі, რომлебиц кмнян ам продукцях. Шемдгомі нормалу ри цео, цеом ганапіроба თვითон ецква цамквані позиціи сагаба, ძალიან каргіє суратебі да нюансები. Ну, моклет амадзе ჩვენ цалке рандемне лекціас ат чауцет, ес інформація ძალიან активо რედერება და ჩვენ მოდმივა ჩვენს გუნდში, სამუშაო ჯგუფში ამაზეც საუბრობთ. კონკრეტულად როგორ უნდა გაიგეთ ეს ოპტიმიზირება და რა თვითონ ეს თქვა ნიუანსებია, ა ნიუანსებიაკეთებინასო თქვენი განცხადებების საძიებ თემაში წინა გვერდებზე არის გამოჩენილი, ასევე ბევრი ადამიანი ხედავს ამ პროდუქციას, აი ეს ნიუანსები განაპირობებენ მაღაზიის წარმატებას. გულწრფელად გეტყვით, ბევრი მაღაზია მინახავს ძალიან მაგარი პროდუქციით. а მე შეიძლება ано карგი ხლოვანი ნამდვილად ვერ ვიყო თუმცა ფიქრობ რომ შეფასება ასე თუ ისე შეიმძليا პროდუქციის ანუ ის პროდუქტი რამდენად ფასია ღირებულია თვითონ ესე თქვა ბაზარზე აი ამის შეფასება ფიქრობ რომ ასე თუ ისე შეიმძليا მინახავს ბევრი მაღაზია ძალიან კარგი პროდუქციით აი ღირებულ პროდუქციასქმნია ნამდვილად თუმცა გამომდენია ეგ კიდე რომ ოპტიმიზირება არ აქვს გაკეთებული ბევრი ნიუანსი აქვს გამოტოებული ანუ უფრო ਈ-კომერციის ტექნიკურ ნაწილებში ნაკლებად ერკვევა აშკარა თვითონ ესე თქვა მაღაზიის ფლობელი ეს გამოდის რომ თითქმის ან არა აქვს გაყიდვა საერთოდ, ან ძალიან ცოტა გაყიდვა აქვს. რეალურად ეს პროდუქტი გაცილებით მეტ გაყიდვა შეიძლება იმსახურებს. აი, ოდესაც ერწმება, ერთმანეთს თვითონ ტექნიკური მხარეს, ઈ-კომერცის ტექნიკური ნაწილის, სერპროლიგში საძებო სისტემის ოპტიმიზაცია, SEO, ასევე სხვა და სხვა თვითონ ესე ვთქვა, ტექნიკები იმსათვის, რათა განხადება მოწინაოვი პოზიციები დაიკავოს და ეს ყოველפריა თეთრი ტექნიკა აბსოლუტურად. და პლუს კარგი პროდუქცია, აი ეს პანდემიქნის უკვე ძალიან მაგარ შემოსავალსაც გაიყიდwebsაც და რა თქმა უნდა, კარგ პოპულარულობა სოგადათ. ანუ სათითაოთ აი კარგი ტექნიკით შეიძლება მაინც პროდუქცია წინ წაივითეს და ასე თუ ისე მაინც გაიყიდება თვითონ. მაგრამ მეორე ნაწილში თუ ეს ტექნიკები გამოყენებული არ არის, ამ შემთხვევაში ვერ იყიდება ფიზიკურ პროდუქციას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი შეიძლება იყოს. ნუ ეხა თუ რა თქმა უნდა, რაღაც მოვლენა არის, რომელიც ნუ ბაზარზე გადის თუ არა, მაშინ მე იტაცები. ეხა ესეთი რაღაცა თუ არის, მაშინ ნუ შეიძლება ეგეთი რამე თვითონ ეს მოხდეს. მოკლედ, აიც იყო, რაც ორის წwrit მინდა თქვენთვის მეთქვა. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. აა თხოვნა იქნება მოგბრძალებულიო თუ გეკნებათ სურვილი და საშუალება, ხვები რომ თხოვდნენ, მე ძალიან მეზარებოდა. ეხლა მე თვითონ მიწევს ამის თქონა, რომ ეს თქვა, გააზიაროთ ჩენი ვიდეო, გა თვითონ ინფორმაცია გაუზიაროთ სხვა ადამიანებსაც. შემოგბძანდით ნახეთ, ჩვენ მე ძალიან ცულო პრო ყოველდღიურად რაღაც სიახლე განვათავოსო, აქტიურ რეჟიმში დავდო, გამოიწერეთ ჩენი არხი და ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო სიახლეებს შემოგთავაზებთ. ფეისბუქ ჯroup-შიც გავწერიანდეთ და იქაც შეიძლება იდეებიც დაიდოს, რაზე ჩაიწეროს ლექცია, რა არის თქვენი პრობლემები. რა ვიცი, ვერ გეტყვით, რომ ძალიან гранდიოზული გური ვარ, თვითონ ესე ვთქვა, თუმცა სიამონებით შენს მოკწალებულ გამოცდილებას დაგიზიარებთ აი ამ კუთხით, უფრო ტექნიკური კუთხით, რაც ფიქრობ ყველაზე მეტად ჭირდება ქართულ ბაზარს. ტექნიკურად როგორი იქნას განთავსებული სწორად თვითონ ესე ვთქვა განცხადება. დიდ მადლობას გიხდით, პურადღებისათვის და დისურეთ, დისურებთ წარმატებებს. დროებით